შეცვალეს თუ არა არასრულ წლოვნების მკვლელობის საქმეზე მოწმეებმა გამოძიებისას მიცემული ჩვენება. ადვოკატი ამბობს, რომ ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეზე დაკითხულმა მოწმემაც უმნიშვნელოვანეს საკითხებზე გამოძიებაში მიცემული ჩვენება შეცვალა. დაცვის მხარეს ჩვენების შინაარსობრივ განხილვაში შესვლა მედიასთან საუბრისას უჭირს. თუმცა აღნიშნავს, რომ მოწმის მიერ მიცემული ჩვენება შინაარსობრივად წინააღმდეგობაში მოდის საქმეზე დაკითხული სხვა მოწმეების ჩვენებებთან. პროკურორი კი აცხადებს, რომ მოწმეს ჩვენება არ შეუცვლია. შეგახსენებთ, რომ ხორავას ქუჩაზე ორი მოზარდი 1 დეკემბერს დაჭრეს. ერთი მოზარდი საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა, მეორე მოზარდი კი ექიმების მცდელობისა და რამდენიმე ოპერაციის ჩატარების მიუხედავად მეორე დღეს საავადმყოფოში დაიღუპა. ჯერ რა ინფორმაციაც მას სასამართლოს მიაწოდა. რა კითხვებზეც პასუხი გასცა, შეგვიძლია თანამდვილებით განვაცხადოთ, რომ ისევე როგორც ბრალდების ხარისხმა მოწმეებმა, აღნიშნულმა უმნიშვნელოვანეს მოწმემაც, უმნიშვნელოვანეს საკითხებთან დაკავშირებით კატეგორიულად შეცვალა გამოძიებაში მიცემული ჩვენება. ხსენებულ მოწმეს სრულად ის ინფორმაცია მიაწოდა სასამართლოს, რა ინფორმაციაც მიცემული აქვს გამოძიების სტადიაზე. რა შეეხება მოწმის მიერ ჩვენების შეცვლა, უნდა განვასხვაოთ მოწმის მიერ კონკრეტული დეტალების დაზუსტებისაგან. შესაბამისად, სრული პასუხისმგებლობით უნდა განვასხვაოთ, რომ ხსენებულ მოწმეს ჩვენება აბსოლუტურად არ შეუძლია ხსენებულმა მოწმემ იგივე პასუხები გასცა დაცვის მხარეს, რა პასუხებიც გასცა ბრალდების მხარეს, რაც ასევე შესაბამისობაშია გამოძიებაში არსებულ ფაქტობრივ გარემოებებთან.